მოგესალმებით ყველას. მომავალი TV-ის ეთერში თქვენ უყურებთ Talk Show Sportmania-ს, მე Tekova. ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ქართველი მორაგბე გოგონები, საქართველოს ნაკრების წევრი. ეხლა პირველი ბლოკის სტუმრები იქნებიან ნინო ტაბატაძე, ჩიკო სიხარულიძე და ნია ბარხუდანო. ძალიან დიდი მადლობა გადაიხადეთ პირველ რიგში, რომ დღეს ჩემთან ერთად ხართ და ვისაუბროთ ზოგადად რაგბზე, ქართულ რაგბზე. რომელი დაიწყებს? ეს ნია. ნია, რა მაინტერესებს? დასაგებად სპორტის ყველა სახეობის მიმდევარს გარკვეული მიზეზი აქვს, ხო? რატომ მაგალითად ფეხბურთი, რატომ ტანვარჯიში, რატომ რაგბი? პირველ რიგში მე მინდა თქვა, რომ ძალიან მიყვარდა ყოველთვის ეს და ბიჭური სპორტი. ხო, დავიწყე ზოგადად სპორტი სამჯიდით. სამჯიდი ალბათ ყველა არის შტანგა, ანუ არის ჩაჯდომი, ჟიმი და ჭადა. კი ბატონო. ორი წლის წინ გავხდი ჩემპიონი. ხო, და რაღაც გაკვეული მიზეზების გამო ვერ გავაგრძელე და კიდე მინდოდა რაღაც ისეთი საინტერესო ჩემთვის. ეხლა ბალეტს ვერ დავიწყებდი, აქედან გამომდინარე რაღაც ორჯი რაგბი. ბალეტი. საინტერესოა, თუ შენ საქართველოს გიცნობ როგორც ზუმბას დედოფალს. კი, ცეკვა მიყვარს, ცეკვა კიდევაც. კი. და ეხლა ასაკს თუ მოტყვი და აი რა ასაკი დავარჯიშო კიდე ესა საინტერესოა. ასაკიდან ამ ზოგადად როდის დავიწყე სპორტი? ხო, აი სპორტი ზოგადად ვარჯიში ბავშვობიდან. ბავშვობიდან, ანუ 4 წლის ვიყავი, რომ შემიყვანეს მხატვრულ გამგრძელზე, იმის მერე სულ ჩაწოლება. რაღაცა, კი. მე ცეკვა, ჰიპ-ჰოპი, ბრეიკდანსი, კრამპი, არმიტი ასე შემდეგ. მე სამჭიდი, ფიტნესი და აი საინტერესო გადასმები გაქვს. რაგბის მე რასაპირებდა? არ ვიცი, ნახოთ. ალბათ შევატანა ბალერინა. ესე საინტერესო. ნინო კონტროს. ეს გეთ. რაც მე პირველ რიგში მიყვარს იმას, რომ რაგბი არის გუნდური სპორტი. და ძალიან მიყვარს. მიუხედავად იმისა, რომ ადრე ფეხბურთს თამაშობდი, ჩემი ერთი გადაცემა ფეხბურთი რაგბზე. ხოლო ფეხბურთი და რაგბი. უპირატესობას რა თქმა უნდა რაგბს ვანჯებ. რატომ? აა, ერთი და ისეთი კითხვაა, რატომ? აი, საიმიტომ. აი, იცი რა მომწონია. კი, რა თქმა უნდა. ფეხბურთი, რასაც მე უყურებ, ძირითადად ყველა ცდილობს რაღაც თავი გაიტანოს. კი ბატონო, კი ეგრეა. მე შეგიძლია. აუცილებლად შეგიძლია. ცოტა ისეთი რაღაცა, ანუ არ მივეცი პასი, ვერ დავდეთ ლელო. არ მივეცი პასი, არ გავიდა გოლი. ხო ბატონო, კი ბატონო. კი ბატონო, მაგრამ ცოტა ცდილობა. მაგრამ ესე იგი მე მაგარი ვარ. ხო, არიან ეგეთები საერთოდ. რაგბში ძირითადად ანუ ოჯახია. ანუ გუნდი არ არის. ეს გაერთიანებს. კი ბატონო. ინო რა ასაკი დავარჯიშობში? მე ფეხბურთის თამაში დავიწყებ დაახლოებით 9 წელს უკან. აჰა. რამდენივით დავიწყე? ანუ რა იყო? ბავშვობიდან თამაშობდი ფეხბურთს. ოღონდ ჯერ თამაშობდი გუნდში და შემდეგ თამაშობდი 9 წლამდე ნაკრებში. მე კარეც ვიყავი. და ეხლა რაგბში, რაგბის თამაში დავიწყე დაახლოებით 3 წელია, რა უფრო მეტიც. 3 წელია. კარგი. ციკა. გუნდში. მე საერთოდ სპორტში 4 წლიდან, 5 წლიდან ვარ, ჩოგბურთს თამაშობდი. საკმაოდ წარმატებული კარიერა მქონდა, მაგრამ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო მომიწია თავისთანებობა. ამ შემდეგ რა შეიძლება მოყოლებოდ გაიცნოს, მაგრამ მამამ შემომთავაზა რაღაც თამაში. ხშირად დავდიოდით რაღაცე საპრობლემო და მომეწონა და რო გავიგე რომ რაგბი არსებობდა ქალთა ნაკრებით, არ მომიდა, მივედი, კიდესნავი. საერთოდ და ვფიქრობ, რომ გამომდის კიდეს. Ну მე ვთქვი მაინც. კითხვა მაქვს და დედის ერთ ახალ. არა, დედის ერთ ახალ. ძმა ყავს. კი, ყავს. ძმა ხორთან მაინია და ცოტა და ის არა, რა ფსა თამაშობს ფეხბურთს. არა, ის მამას უნდა კონკრეტულად შემოფილება. ძლიერი. აი, თქვი რა, რაღაც გარკვეული მიზეზების გამო შევეშვი ჩოგბურთს. შეგიძლია ტრავმა მივიღე და 16 წელს ვიყავი ბოლო საქართველოს ჩემპიონატში ვითამაშე, ну და ამ შემდეგ ან ტრამის მიღების შემდეგ მომიწია კურნალობა და ვეღარ გავაგრძელე.
ადრე აღარ ქონდა, იმიტომ რომ დაანებებ, ოკეი, საქართველოს რეგიონში მე და მოდი შემდეგ გადავწყვეტ და რა. ეხლა რამე ის ეხლა 18 წელს. ძალიან კარგი. ხო, მაინტერესებს კიდე ანუ თქვენი ბაზა სად არის სადვარჯიშო? შევადგენთ. რეჟიმი, ვარჯიშის რეჟიმი მაინტერესებს ანუ რაგან რიგი გაქვს? ამდენ დაკვირთული კვირაში გვაქვს 3 დღე, მაგრამ ტურნირების წინ 4 გვემატება დღეები. შეიძლება 5-4. არა მარტო დღეები, არამედ საათები. აი, შემოიტესა ზოგადად სტერიოტიპულად იქნება, რომ ქალი სუსტი ის კესია და სულ არ არსება. მამაკაცებს არ ეთამაშებით, არა? არა, სხვა რაღაც კიდობი. ეს ყახშიად არის თქვენზე, ხო? არა. სკოს განცხადებას არ აქვს. მე მაინტერესებს თქვენ რამდენად თვლით თავს სუსტ ქალად. საერთოდ. სუსტ ქალად რომ ჩვენთან სამთავრობაში. როცა სამივო სუსტის ხარ, როცა შეიძლება. ფიზიკურ მონაცემებს გულისხმობ, არანაირად. შინაგან მდგომარეობა. ფიზიკური მონაცემები. სუსტის კესის ძერი წარმოადგენს. აი, ანუ სახელმწიფოსგან რა დახმარება, ანუ რამდენად ერევა სახელმწიფო ქალთანაკრების განვითარებაში? ეს დროს კი ბატონო, ანუ ყველანაირად გვეხმარება. ჩtildeობ მაინც. უზრუნველყოფ ჩვენ წარსულს თუ. კი ბატონო, ანუ. ანუ გვეხმარებია, კი ბატონო. ძალიან გვინდა რომ გამვითარდეს, გოგოებო, ნუ გეშინიათ, არავითარი საშიში არაფერია. კი ბატონო, მოდით ისწავლით ყველაფერს. აი, მოუწოდეთ, შენ მოუწოდებ ახალგაზრდა, კიდე ბავშვობინებლად. და რა შეგვიმათ ისე, აი, რამე არგუმენტები გითხარ, რატომ უნდა მომდეს პატრა ბავშვი, ამ შობელმა რატომ უნდა მოიყვანოს? მორალურად დაიზრდება, ის არ არის უბრალოდ აი, გაძლიერდი და კი, კაია, ხალი ხარ ძლიერი. ჩულთან მორალურად უკვე ადამიანი ხარ, ჩამოყალიბებ კი ბატონო, ანუ ყველაფერს მზად ხარ, არაფერი არ გაშინებს. კი, ანუ კიცეთ ხარ ცხოვრებაში. რა პრობლემები? დღეს დღე გლობალური შეიძლება არა, რა თქმა უნდა, ქალთანაკრების რესურსი, რესურსი. რა რესურსი? მოვითხოვოთ. რა გინდა, რა გჭირდება იმისთვის, რომ მეტად განვითარდეს ქალთანაკრები? პირველ რიგში ძალიან გამოხარდებოდა, ანუ ტურნირები აქ რო ჩატარებულიყო, საქართველოში. კი ბატონო, ანუ სულ რომ მივდივარ და ეხლა ალბათ იცი ხო, შენს მოედანზე უფრო ჯობია თამაში, ვიდრე სხვაგან ვიღაცასთან. რა თქმა უნდა, ანუ ძალიან გვინდა, რომ აქეთ ჩამოიყვანო და იმედია, ახლა მომავალში ეგრეც იქნება. კი ბატონო. ხო, შეგვიძლია პირდაპირ ეთერში შევხვდებით. თოთ ძალიან მეთოთ. რესურსი მეტი შექმნა, ხო? და შესაბამისად იქნება მხარდაჭერა ფედერაციის ფედერალურ. ხო, კი, კი. აი, ბიჭების ხრევა ცოტა აი, რესურსის გარდა, ხო, აი ეს მინდა ვთქვა, რომ მე მგონი მეტად უფრო აქტუალური გამიტარებულია ქალებში, კი ბატონო, ანუ 6 წლიდან უკვე ჩაოლებრად შეყავ ბავშვები, წამედი 6 წლიდან რომ 20 წლამდე მეხვალ შენ უკვე რაბისტი ხარ? ანუ მოუწოდებდით და ანუ რამდენად პერსპექტიულია დღეს საქართველოში ქალთა რაგბი უკვე დამალ ვითარდება. მე პირადად ვიცი უკვე 6 გუნდი ბავშვების და ყველანაირად მეწვეწდები, ანუ რამდენიმე ხნის წინ აღვიდა სერტიფიკატი, ძალიან დიდი სიამოვნებით ავიყვანო ბავშვებს და ვასწავლი რაპს. ძალიან კარგი ცენტრი ხარ. ხო, და ძალიან მინდა რომ გამითარდეს, იმიტომ რომ ანუ რასაც მე ვხედავ, პირველად ვარ გუნდურ სპორტში ახლა და აი ვერაფერი აი მართლაც ძალიან ემოციებია და დაფიცი უნდა. ერთმანეთის გამხლევა გულშემატკივრობა ძალიან ბევრს ნიშნავს ერთი სიტყვაც კი. ანუ ეს არ არის უბრალოდ რაგბი, ეს არის უბრალოდ თამაში. არა, ეს ოჯახი. ეს არის ოჯახი. როგორც ვატყობ თქვენი საუბრია, ხო არა, საინტერესო იყო ჩემთვის ეს მდგომარეობა. და რა თქმა უნდა, მაყურებლისთვისაც და ანუ მე შემდეგ ისურვებ მხოლოდ წარმატებები. თქვენ რამდენ მე თანაგუნდელთა მეგობართაც მინდა გავესაუბრო.
სანამ არ გავასაუბრები თქვენ მიხარით, მაგრამ საერთოდ როდის ჩამოყალიბდა, როდის შეიძლება კავთან აკრები საქართველოში? ეს იყო დაახლოებით 2008 წელიდან და დღემდე ის გოგოები არიან ჩვენ და რომელიც პირველად დაიწყა საზღვის თამაში, ახლახან რაღაც მიზნების გამო ვერ არიან. უფრო კომპეტენტურები იყვნენ ამ საკითხში, ისინი რო ყოფილიყვნენ. დღეს გოგოებს საჯობენ, ანუ ერთ-ერთი მსაჯია ჩვენი კაპიტანი. ანი პოლოსიანი. კი ბატონო, ანა პოლოსიანი. და ასე რომ დიდი ხანია. და ახლა დავამატებ, ანუ კაპიტანი მართლა კაპიტნობს, ანუ ისეთი ადამიანია, რომ აი როგორც დედა, მამა, ანუ ყველანაირად ცდილობს რომ შეტყრას და უშო კი, ანუ კი ბატონო, ყველა გუნჩი და ყველა ოჯახში წაკი რაღაც პატარა ისეთი თამბურია. სუ ყოველთვის აბალანსებს ამ ყველაფერს და ანუ ყველანაირად გვეხმარება გუნჩი ფუტკას და აი კაი ადამიანი. კალობის კონფლიქტის თემა ზოგადად. კი, ცოტა რთულია და აღონ აი ეს თემში გვარებ თან ეს ფიზიკური მონაცემები მქონე ამდენი ხანი. მარტო როგორ გვარდება კონფერი? წარმოდგენილი. გასახდელში. გასახდელში ხო. ერთ ჩემი ერთ-ერთი მთავარი კითხვა ეგ იყო, რა ხდება გასახდელში? ო. აუს კუსლიანის მოყვარული, მაკიაჟის მოყვარული და ანუ ესეთი სტერიოტიპი არ არის, ხალი თუ მორაგდია, ეს არ არის ანუ უკაცრავად ის არის მამაკაცი. არავითარ შემთხვევაში ანუ მოედნის გარეთ უკვე ანუ ჩაულებული გოგოები ვართ. ძალიან ეზებით. ზოგჯერ ზოგჯერ. როცა საჭირო ბატონო. ყველანაირ სტილს იღებთ. ანუ ჩაულ მე მაგალითად ისე ყო. რაგვის გარდა მოედნის გარდა რითი ხარ დაკავებული თუ არის რამე სხვა საქმე რაც აკეთებ კიდე? ფიტნეს ტრენერი ვარ. არალურად ცეკვა კიდევაც ხდება. კი ბატონო, ძალიან მიყვარს ერთის და მეორეც, ანუ არასდროს არ ვიტყვი რომ ეს ჯობია თუ ის ჯობია, ორივე მიყვარს, ორივე რაღაცნაირად. ბაბალანს ცხოვრებაში. რაოფერად. კი ბატონო. ზოგი მუშაობს, ზოგი სწავლა, მაგათაც სწავლა. ხო, ანუ საინტერესოა ეს ძლიერი ფიზიკურად და მორალურად ძლიერი ქალის პირადი ცხოვრება. ფიზიკურად ძლიერი და მორალურად ძლიერი ქალს ჭირდება უფრო ძლიერი მამაკაცი. კი ბატონო, ანუ როგორც ეს ვინმეზე ხარ მიმართა კონკრეტულად? მიანიცოს. მიანიცოს. კაი, ესე გები. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებულს გესურვებს. მოედანს, მოედნის მიღმა. მადლობა. და გავასაუბრები თქვენთან და გუნდა საინტერესო მასალის. მადლობა მოწვევისთვის. თქვენს სასამართლოს წარმატებას. რეკომენდო ჩვენს შეშიდა ცოტა ჰეშტეგი.